ძალიან მიხარია ის რომ ცოცხალი შესრულება გვექნება ორ ყველაზე ძნაცნობ ქართულ სიმღერას წარმოადგენ ჩემი გადაცემის ფარგლებში და ყოველთვის მიყვარს ხოლმე ცოცხალი შესრულება და ასევე დაპრემიერდება შენი ანუ რადგან პირველად ხარ შესაბამისად რიგით პირველი სიმღერა რომელიც შეემატება ჩვენს მუსიკალურ ბაზას როგორ ხარ როგორ განწყობაზე ხარ და ნუ თავისთავად მე დიდი სურვილი მაქვს ვისაუბროთ აი იმ პროექტებზე რომელსაც ჩვენ მიიღე მონაწილეობა ვარ ძალიან კარგ განწყობაზე იმიტომ რომ ნუ მზეა ზაფხულია ზაფხულის პასივი არა არის არის აი ეს ეფარება ფარდები შენთვის არის ტყობებზე ეცი რა არის ანუ რა თავარია ცხელა და რაღაც მომწონს რომ ასე თუ ისე ზაფხულს სხვათა შორის ჩემი სიმღერა მზეა და თან ცხელა კი და თან ცხელა მე მგონი ვერ დავეთქვი თელი თბილისი წოწონებს იმანზე რომ რაღაცა არა და არ მოვიდა ზაფხულიო ძალიან მაგარ ხასიათზე ყოფილა ყველაფერზე ზეა. ხო, ესე გამოდის. ხო, რავი, ანუ ჩემი სიმღერა ცხათაშორის რიგით პირველი სიმღერა ეს ჩაიწერა 1 ივნის, ანუ ზაფხულის პირველ დღეს. აი ესე კი არ დაიდართოს დაბადების დღეზე, იცი რა, 1 ივნის არის არ დაიდართოს დაბადების დღე. თან წელს დიდი მადლობა ჩვენ გავხდით 13 წლის და ყველაზე გასახარი ფაქტი ის არის, რომ ამ 13 წლის განმავლობაში არ დაიდართო არის აი ეს რეიტინგი პირველ ადგილზე და ნუ თავისთავად მე ძალიან მიხარია. ხო და შენი სიმღერას თუ კი ჩვენს დაბადების დღეს ჩაიწერა, მე ფიქრობ საკმაოდ ცეთი კი არის რაღაცა, მაინც რაც ამ ყველაფერს აერთიანებს და იმედი მაქვს მსმენელიც რაღაცა უფრო სხვანაირად შეხედავს ამ სიმღერას და უფრო შეიყვარებს.